სასჯელის ათვლა დაიწყო. გიგი უგულავამ გასული ღამე მატროსოვის ციხეში გაატარა. ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა ციხის კარი უკვე მესამედ შეეღო. ამჯერად სამი წლით, ორი თვითა და რვა დღით. სამარტო საკანში ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი დღეს ადვოკატმა მოინახულა. თავარია, როგორ გრძნობს გიგი თავს და გიგი არის, როგორც გითხარით, ძალიან ხნეთ და ძალიან ლაღად და გიგის ვერ გატეხავენ. როგორც ვერ გატეხეს მანამდე, 2 წელი და 7 თუ ჩვენ გვახსოვს, ხო? გიგი იმყოფებოდა ამავე ციხეზე. იხდიდა სრულიად უსამართლო სასჯელს. უკვე ამ მდგომარეობისთვის წიგნების შეტანის პრობლემა მოიხსნა. რაც შეეხება მის ყოფნას, ის არის სამარტო საკანში, მარტო იმყოფება. შედეგი გვითხარი ბექა რა? დაიჭი რატო? დაიჭი რა? დაი იქ. ანუ დაიჭი რა. დაიჭი რა. ასე შეიტყო ოპოზიციონერ ლიდერებთან ერთად გიგი უგულავამ უზენაესი სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ის თბილისის განვითარების ფონდიდან 58 მილიონი ლარის მითვისება გაფლანგვაში დამნაშავედ ცნეს. საკასაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით უგულავა სულ 9 წელი მიესაჯა, თუმცა ამნისტიის შესახებ კანონის და იმის გათვალისწინებით, რომ უგულავა ციხეში უკვე იჯდა, საბოლოო სასჯელად 3 წლით 2 თვით და 8 დღით პატიმრობა განესაზღვრა. ბექა ბასილაია საქმის სამართლებრივ ხარვეზებზე საუბრობს და განმარტავს, რომ გიგი უგულავა ციხეში პოლიტიკური მოტივით გაუშვეს. გიგი უგულავას მსჯავრი დაედო თბილისის განვითარების ფონდის სახსრების ხარჯვასთან დაკავშირებით. ზუსტად ანალოგიური ბრალდება ქონდა გიგის წარდგენილი თბილისის სახსრების ხარჯვასთან დაკავშირებით. ეს იყო აბსოლუტურად იგივეობრივი საქმე, ბრალდებული იყო იგივე, ბრალდების შემადგენლობა იყო იგივე, ფაბულა იყო იგივე, ბრალდების ახსნა, რომ კოორდინატორებისთვის, პარტიული კოორდინატორებისთვის ხდებოდა მერიის კუთვნილი თანხების ხარჯვა იყო იგივე, შესაბამისად ეს ორი ეპიზოდი უნდა ყოფილიყო რეალურად ერთი საქმე. მოხდა საქმეების ხელოვნური დახლეჩვა საიმისოდ, რომ ბიძინა ივანიშვილს თავისი მარიონეტი მოსამართლეების მეშვეობით ქონოდა შესაძლებლობა სხვადასხვა პოლიტიკურ სიტუაციაში манипулиრება მოეხდინა გიგის თავისუფლებით. ოპოზიციონერ პოლიტიკოს გამამტყუნებელი განაჩენი უზენაესმა სასამართლომ ზეპირი მოსმენის გარეშე გამოუტანა. მოსამართლეთა კოლეგიაში ერთ-ერთი გენერალური პროკურორი შალვა თადუმაძე იყო, რომელიც საგამოძიებო უწყების ხელმძღვანელობის დროს უგულავასთვის პატიმრობის შეფარდებას ითხოვდა. ამ გარემოებების გათვალისწინებით გიგი უგულავას საქმე სტრასბურგის სასამართლოში წაიღებენ, მანამდე კი უზენაესი სასამართლოს დასაბუთებული გადაწყვეტილება უნდა ჩაიბარონ. ის უმსგავსობა, რაც თადუმაძე გაბინაშვილმა, შავლიაშვილმა, ბიძინა ივანიშვილის მანტია მოსხმულმა ჯამბაზებმა ჩაიდინეს. ამას აუცილებლად მიეცემა შესაბამისი სამართლებრივი შეფასებები ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ. ვისაუბრეთ, რომ ამ საქმეს აუცილებლად გავასაჩივრებთ. ეს უსამართლო გადაწყვეტილება დიდხანს ვერ იქნება ძალაში. გიგი უგულავა ფიქრობს, რომ მისი სამწლიანი სასჯელი იმაზე ადრე დასრულდება, ვიდრე ეს ბიძინა ივანიშვილს გონია. თბილისის ყოფილი მერი განაჩენის გამოტანიდან რამდენიმე საათში შინაგან საქმეთა სამინისტროში თავად მივიდა. ოპოზიციონერმა ლიდერებმა და მხარდამჭერებმა ის შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციულ შენობაში ტაშეთ შეაცილეს. უგულავას თქმით ბრძოლა გაგრძელდება. თოლის ნაწილია ეს ყველაფერი, ყველაფერი მიდის გეგმით, ყველაფერი მიდის ზუსტად ისე, რაც მიკროფონები ამიწიეს პოლიტიკურ აღსასრულს მოასწავლეს ამ შავი ჭირის, რომელიც ცდილობს ჩვენ ქვეყანას დაეპატრონოს. ეხლა თქვენის ნებართვით წავალ, მინდა ყველას დაგემშვიდობოთ. მადლობა თანამშრომლობისთვის, თუ ჟურნალისტებისთვის რამე აუგიმაქ ნათქვამი მომიტევეთ და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. წელს საქალაქო სასამართლომ თბილისის განვითარების ფონდის საქმეზე უგულავას 1 წლითა და 3 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. თუმცა სხვა საქმეზე გამოტანილმა განაჩენმა ახალი განაჩენი შთანთქა და ოპოზიციონერ პოლიტიკოსს დღევანდელი სასჯელი მოხდილად ეთვლებოდა. მიუხედავად ამისა, საქმის განხილვა უზენაეს სასამართლოში მაინც განახლდა.